ეს არის ნინა სუბლატის ვორიერის აკუსტიკური ვერსია პროგრამაში კომუნიკატორი. ჩვენ ახლა გვაქვს ჩართვა სკაიპის მეშვეობით ფან-კლუბთან ვენაში. მოგესალმებით, თუ ვიყურებთ და ხედავთ და გვისმენთ. გამარჯობა. როგორ გძანდებით? მადლობთ, კარგად. გიორგი, მე მითხრეს, რომ გიორგი დაგველაპარაკება. გიორგის გილოცავთ გიორგი, დღეს გიორგობა. რატომ ნინა სუბლატი? როგორ? რატომ ნინა სუბლატის ფან-კლუბი? რატომ გადაწყვიტეთ ფან-კლუბი დაგიარსებინათ? იმიტომ რომ ნინა ხდება ერთ-ერთი ფავორიტად ავსტრიაში, საერთოდ. და ისეთი რაღაც შეძლო ნინამ, რაც ეს ვერ ამიღებს რა. თვითონ დაწერა მუსიკა, თვითონ შექმნა და წყვეტა გვაქვს არა კავშირში. შეგვიძლია რომ გადავიყვანოთ სატელეფონო ხაზზე, იმიტომ რომ არ შეგვიძლია. ცადოთ მაინც კიდევ. ჩვენი ხმა გესმით არა კარგად? კი, გესმის. კეთილი. რა აქტივობებს გეგმავთ? რას გეგმავთ? აი, რას ნიშნავს ნინა სუბლატის ფანობა საერთოდ? ესე იგი 16 მაისს დაგეგმილია ღონისძიება კაფე ჩარტონში, რომელიც გამართება 19 საათზე და იქ ყოველ დაისტრებიან ქართველი ფანები, ასევე იქნებიან ავსტრიელები, ასევე უკრაინელები. უკრაინელები უფრო გამოხვილებული გვაყურადღება, რადგანაც არ არიან როგორც ისიც ცელს ევროვიზიაზე და ფიქრობ, რომ გვეჭი დაგვიგებიან და მოეწონებათ ნინას ნამდები. ასევე სხვა ბევრი გონისძიებები, როგორც ნინასთან შეხვედრა, გაცნობა და მაქსიმალურად ვესწრებით, რომ რა შეიძლება უფრო კარგად გავაცნოთ ნინა ხალხს. აი, გოგონას მინდა ვკითხოთ, თქვენ ახერხებთ თქვენ ავსტრიელ მეგობრებსაც რომ აჩვენოთ ეს სიმღერა, ვთქვათ, ვიდეო კლიპს ავრცელებთ სადმე? დიახ, ყველას მინდა ჩვენ Facebook-ზე ვცდილობთ რომ უნივერსიტეტში ფლაერები დავარიგოთ. ფლაერებსაც ძალიან კარგი. დიახ, ჩვენ დავამზადეთ ფლაერები. Text me in my sisters. Yeah. ვაჩვენებთ? აი, ცოტა ახლოს თუ მოიტანთ კამერასთან, კარგი იქნება. ესე იგი, მე მინდა მივმართო ყველა ადამიანს, ვისაც უყვარს ნინა სუბლატის მუსიკა, ვისაც მოწონს სუბლატის მუსიკა, სადაც არ უნდა იყოთ, აი, ძალიან კარგი მაგალითია ჩვენი თანამოქალაქეები ვენაში, ძალიან აქტიურობენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ გერმანულ ენოვან სამყაროშიც ავრცელებთ თქვენ ინფორმაციას ალბათ მაქიდან. და მხარი დაუჭიროთ ჩვენს მომღერალს, იმიტომ რომ ხმებს ჩვენ აქედან საქართველოსთან ხმებს ვერ მივცემთ, რასაკვირველია, ამიტომ უნდა გავააქტიუროთ ეს ყველაფერი. რა გაქვთ კიდევ დაგეგმილი ამის მერე, ვთქვათ, თვითონ უკვე იმ დღეს, როდესაც ნინა მიიღებს მონაწილეობას ევროვიზიაში, სადმე კონკრეტულ ადგილას მოუსმენთ, შეხვდებით ერთმანეთ, შეიკრიფებით? კი, ჩვენ ვიყოთ როგორც სვახსენე კაფე ბარ გალერი შარტოში, რომელიც წარმოადგენს აი გვერდზე მიზიან და მინდა რომ ორი სიტყვა მან პატაც თქვან, აი ვიგებდა და როგორ არის. კი ბატონო, სიამოვნებით. გისმენთ? ვიც მისახელია ირაკი ძაძე, უთადორიძე, ჩვენ ვართ კაფე ბარი გალერის აფუძნებები და ვთქვით რაღაცა ქართული კულტურა იქნება, ქართული საზოგადოება, ცოტა ევროპელებს უფრო უკეთესი მხრიდან გავაცნოთ. დავისწავლოთ 16-ში, როდესაც ნინი იმღერებს ვენადან, გაეცნობა ჩვენ ფანებს, ანუ მის ფანებს უბრალოდ. მის შემდეგ 19-ში გახსნაზე დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრი ხალხი მოვიდა, მხარს დაუჭირს და თავისთავად SMS-ებითაც ხარში დაუდგებიან და გაუგზავნიან. შემდგომში ამ თემაზე მუშაობთ აქტიურად და ძალიან ბევრი ხალხი გვიჭერს მხარს. ძალიან ბევრი ავსტრიელი, არა მარტო ავსტრიელი, აი უნივერსიტეტებიდანაც, მთელი სამეზობლო ჩვენთან, ესე ვთქვა. და შემდგომში ვეცდებით, რომ რაღაცნაირად დავარწმუნოთ ისინი, რომ SMS-ები გაუშვან და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გამოდგა, ნიშნავს საკმაოდ
წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო. ძალიან საინტერესო და კარგი საქმეა, როგორც იტყვიან. თქვენთან კონტაქტში ვიქნებით აუცილებლად, შევეცდებით, რომ ჩავერთოთ კიდევ ერთხელ თქვენთან. Და წარმატებები უსურვოთ ნინას ალბათ უპირველეს ყოვლისა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის. კეთილი, ჩვენ კიდევ